2021 წელი სუპერვარსკვლავებისთვის გაყიდვების მხრივ ნამდვილად წარმატებული იყო. Ამას Forbes-ის 2022 წლის რეიტინგიც ადასტურებს, რომელიც 25 ყველაზე მაღალშემოსავლიან შოუბიზნესის წარმომადგენელს გვაცნობს. Რეიტინგის სათავეში ბეჭდების მბრძანებლის რეჟისორი პიტერ ჯექსონია, რომელმაც ნოემბერში ვიზუალური ეფექტების ფირმა VET Digital-ის ნაწილი $1,600,000,000 Unity Software-ს მიყიდა. Ამ გარიგებით მან Forbes-ის რეიტინგის ლიდერობასთან ერთად მილიარდერის სტატუსიც მოიპოვა. ჯექსონმა 2021 წლის განმავლობაში $580,000,000 გამომუშავება შეძლო. ბლოკბასტერული გარიგებით გრემის 20-ის გამარჯვებული ბრიუს სპრინგსტინი Forbes-ის რეიტინგში მეორე ადგილს იკავებს. Rock მომღერალმა საკუთარი სიმღერების კატალოგი დეკემბერში Sony Music-ს $500,000,000 მიყიდა. Sony Music-მა საავტორო უფლებები 5 ათწლეულის საკულტო სიმღერებზე, 20 სტუდიურ ალბომსა და ჩანაწერებზე, მათ შორის ცოცხალ ვერსიებზე შეიძინა, რამაც ბრიუს სპრინგსტინს $425,000,000 მოუტანა. Სამეულშია ჰიპ-ჰოპის პირველი მილიარდერი წარმომადგენელი ჯეიზი, რომელმაც 2021 წელს ბიზნესი კიდევ უფრო გააფართოვა და საკუთარი წილი მუსიკალურ სტრიმერ თიდელსა და შამპანურის ბრენდ არმან დე ბრინიაკში გაანახდა. შედეგად კი კიდევ $340,000,000 გამდიდრდა. ხუთეულში შედის კიდევ ერთი რეპერი კენია ვესტიც, თუმცა 2021 წელს მან $225,000,000 შემოსავალი არა რეპით, არამედ სპორტული ფეხსაცმლის გაყიდვით მიიღო. რამდენიმე წელია, რაც მილიარდერი რეპერი და პროდიუსერი თანხის ძირითად ნაწილს ადიდასისა და იზის შორის დადებული მრავალწლიანი კონტრაქტით გამოიმუშავებს. მსოფლიო მუსიკალური ინდუსტრიის წარმომადგენელთა შორის ყველაზე მაღალშემოსავლიანები არამხოლოდ რეპერები, არამედ როკსტარებიც აღმოჩნდნენ. მათ შორის არიან ბობ დილანი, პოლ საიმონი და ნილ იანგი, რომლებმაც ჯამში $500,000,000 გამოიმუშავეს და Forbes-ის რეიტინგში პოზიციები გაიმყარეს. მუსიკალური კატალოგების გარდა გასულ წელს მსხვილმა სტრიმინგ სერვისებმა სატელევიზიო ჰიტების ფრენცისა და Law and Order-ის უფლებებისთვის დაახლოებით $3,700,000,000 დახარჯეს, რაც მათ შემქმნელებს წლემანდელ რეიტინგში მოხვედრაშიც დაეხმარა. რაც შეეხება Forbes-ის რეიტინგში შოუბიზნესის ყველაზე მაღალშემოსავლიანი ქალი წარმომადგენლის წოდებას, ის მე-12 ადგილს თრის უეზერსპუნს ერგო, რომელმაც თავისი საპროდიუსერო კომპანიის Hello Sunshine-ის ნაწილი კერძო საინვესტიციო ფირმა Blackstone-ს $900,000,000 მიყიდა. რეიტინგში 81,000,000 მე-18 პოზიციაზე The Bridgerton-ისა და Grey's Anatomy-ის პროდიუსერ შონდა რაიმს ხვდებით. Forbes-ის 2022 წლის რეიტინგს მომღერალი Taylor Swift-ი $52,000,000-იანი შემოსავლით ასრულებს. საერთო ჯამში Forbes-ის რეიტინგში შოუბიზნესის 25-მა ყველაზე მაღალშემოსავლიანმა წარმომადგენელმა 2021 წელს $4,400,000,000 გამოიმუშავა, რაც პანდემიურ 2020 წელს ტოპ 25 ვარსკვლავის მიერ გამომუშავებულ თანხაზე $2,200,000,000-ით მეტი აღმოჩნდა.